საქართველოს საზღვაო სეზონის დაწყება საერთოდ საქართველოში ყოველწლის აქტუალური ხდება ზღვის წყლის ხარისხი. Ადგილობრივი სპეციალისტები აცხადებენ, რომ ზღვის წყლის ხარისხი დამაკმაყოფილებელია ყველაზე სუფთა კი წყალი სარფისა და კვარიათის მონაკვეთზე. ამის მიუხედავად ინფექციურ ავადმყოფობებს ყოველდღურად ათობით პაციენტი აკითხავს. Ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. Sășișia tuara Batumi sva. Cartele bolii informația imișe să xebrom Batumi sva. Jamtea obisnuit să xipatua ardastur deba. Tlis xaris xis clubs care mutați samartul tăși orgerat arabs. Iulisis clubișe de gătat gînd arom sfuit tlis xaris xis cobuleci Batum să da conioși damagma opile belia. Samartul și ambo berom șarșandel tăși dare bit tlis xaris xis gaum jobesta. Gasul tăși tăși dare bit sfuit tlis xaris xis cobrime ma chine belșeile la itvas chine xel tarse bolii informații. Aris უკეთესი გამომდინარე იქედან, რომ ქალაქში მიმდინარეობს კანალიზაციისა და წყალმარაგების რეაბილიტაციის სამუშოები, შემცირებულია ზღვის დაბინძურების კერები. Მიუხედავად ამისა, ბათუმელები და ტურისტები ნაწლაური ინფექციის დაავადებით კლინიკებს წელსაც მიმართავენ. Ექიმები ინფექციური დაავადების მიზეზად ზღვის დაბინძურებას გამორიცხავენ და მსგავს ფაქტებს სეზონური დაავადებით ხსნიან. Მიზეზების დადგენა ძალიან ჭირს, იმიტომ რომ ადამიანი Zvazet stadiis, sakuem sa zvebulob, sakera amatorii zari paușuebiți, mozdrilebiți, mozardebiți, pensionerebiți, anu, zvastan kaușiri, arari da dasturebul, hoela sa namiton, arșeguizilia, guitrasule, sarim, aram gonia, ruese, zvizbrali, cose sari, ubralut, zapulistis, damahasia tebeli. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი პაციენტების ჩივილის შესახებ ინფორმაციას აგროვებს, ითვლიან სტატისტიკას. დღეში 90-მდე პაციენტის კლინიკებში გადაყვანას ცენტრში საგანგაშოდ არ მიიჩნევენ. ექიმები ინფექციური დაავადებების მიზეზად ცხელ ზაფხულში მალქუჭებად პროდუქტს და დაუბანელ ხელებს ასახელებენ. Imata შემთხვევა, მაგრამ ეს რაღაც განსაკუთრებული მატებასთან, რა თქმა უნდა, საქმე არ აქვს, მე ფიქრობ, რომ ათეულობით დაფიქსირებული შემთხვევა არ ქმნის რაღაც პანიკის საფუძველს. Გარემოს დაცვის სამართლოს ზღვის წყლის ხარისხს თვეში ორჯერ ამოწმებს. Ყველაზე სუფთა ზღვის წყლის სამართლოს მონაცემები ცარფი კვარიათშია.